აი მოვედი ჩვენ სანატრელ ადგილზე სარფში ზღვაზე სათევზაოდ აგერ გურულების სასტავი სულები ვართ და ჯერ სიბნელია კარგად ვერ ვიღებ და მე ყველაფერს დავაფიქსირებ კარგად რო გათენდება და იმედია კაი ხასიათზეც დავდგებით კარგი თევზები წამოვა აგერ ბათუმიდან არიან ბიჭები დახვდნენ აგერ ჩვენი ლადო მიკა ილო მოგლეთ შევიკრიბეთ სასტაური აი აბარუდოვანია გაქვს მოწყობილი და საკაიფოდ იგი გაქვს პატარა კაროფკა მომეწონა კაროჩე ჩავდივარ მე ძამა წევედი უკვე წევედი ბიჭებო მე უკვე ჩავდივარ თორე არ მithmes გული ჯერ არა გათენებული მაგრამ ხა დაიწყება აი დავიჭირე პირველი ზღვის კარჩხანა დღევანდელი კარჩხანა აი ასეთი კარჩხანა დავიჭირეთ გავხსენით პატარა კარჩხანით დღევანდელი თევზაობა მოძრა თუ რა ვიტო რა ხელა რაცხა იყო დამბული და მოძრას რამ ხელა მომყვებოდა რაღაცა მძიმედ და მოძრა მე ვა შემიჭამას ბიჭო რა ხელა ყავდა დამბული რაღაცა ვახ ჩემი სხოდი მქონდა კაი რაღაცა კარგი იყო აი ბულერზე გრამ ნახევრიან ბულერზე გააქტიურდა და მანამდე მაღლიდან დავიწყე 3 გრამიდან დავიწყე და უჭირდა და გრამ ნახევრიან ბულერზე გააქტიურდა სხოდი მქონდა კარჩხანები მეჩალიჩება მაგრაც ოპა და вообще ნაპირთან არ ერჩევ вообще ნაპირთან დავსვი რაღაც იმედია კარჩხანა იქნება კარჩხანიუსი დიდები მოდისო მიკავდა ბიჭებმა და
მე პატარები ხდება ორივე ჩერჯერობის პატარა ზომებია და ნახოთ იმედია გაიზრდება აწი. Opa. Вообще напитан გამიგეთა ჩარტყმა. Opa. და შემიჭამა კიდევაც. წაწყვიტას. ხოთეხი გუშინწირ მარაკუიზე დამიჯდას. ახოთ აქ რა სიზამს მარაკუი. ოპა. გავშენ აპირთან ჩარტყმა და ოპა დავსვი. მოდი. ესეც მესამე კარჩხანა. ეს დაჯდა ეხლა მარაკუის ნერეიზზე. Короче, გრამნახევრიანზე, ფულერზე გააქტიურდა. მეტიზევით ვაფშე რეაგირება არ ქონდას. სამი ცალი დავიჭირე. მაგრამ პატარები. აი ვირმოვი, აუ ჩემი გამექცა. ეგი ვირმოვიდა კაცო. გამექცა კარჩხანა, გამექცა. აგერ მოყვანილი გამექცა. სამი დავიჭირე, ერთი ახლა გამექცა მინუტშია. ავახარ წავა. ამფერ მარაკუის იმაზე დავიჭირე იმ დღეს ქოთეხი ამფერზე. Короче, დავიწყე 3 გრამიანით. 3 გრამიანით დავიწყე, короче, вообще чувство არ ქონდა. ჩამევედი გრამნახევარზე და გრამნახევარ ბულერზე ჩალიჩობს ახლა ამ ამას. უკვე ტალღაც მოვიდა. იჯო ახალე ცოდნია ტალღები ხედავ. ოპა. ედი ვიდეო. ატარებია ხო, 3 ცალი დავიჭირე პატარების. კი არ დაიწუნება, მაგრამ მასე მაგფერების. ტურნირზე მაგფერები იყო, ჩემი ყველა დიდები, მე ამფერები დავიჭირე, მაგრამ просто ზოგს მოუწია დიდი წონები რა. მე вообще დიდი არ დამიჭირე. წეხან დამება რაღაცა მოშნი. ვიკა, რო დავიწყე თევზაობა. მაგარი დამება ეგრევე, короче, რაფერი იცი? ეგრევე წამევიღე იმასავით და მომიძრას, იმას სილიკონით წაღებული იყო ზეც. ვიყვირე ტრაფეი მეთქი და короче დავჭატყულა დაყვირალი. რაფერი იყო ვიდეო, რა ვიცი, იქინე მეტი ვერ ამევიღე კადრები. მეტი ვერ ამევიღე ახლა თლა იქინე არა, ბევრი იგი სულ ლაპარაკები და ეგენი კი იყო რა ცხები, მაგრამ იქინე პრიჩალთან კამერა დამჯდარი მქონდა, შენ რო წაი იგი ვერ დავაფიქსირე, შენი წასვლის ვარიანტი და რაცხა.
თევზმა გაასწორა, თევზიან თავარი, თევზია. თევზმა გაასწორა და ამიროც გეიჩიტა მერე. ამიროც მოხდა. მოდი ბიძიასან, აგი კარგია. მოდი. აი უფრო კაი უნდა იყოს. აი ბატონი კარჩხანიუსი. მიკა მეიზარდა პაცა ზომა მეიზარდა. მაი დროზე მოხსენდა მოგიზრება ვიდეო. აუ რა მეიტანს ახლა მევიტანო უნდა იგი. აგა. მომე დაგიჭერ მაგას. სპინინგს დაგიჭერა თევზი მოხსენდი წეირა. ეპიჯი გითხარი. ოკეი, აი გადაარჩი. რა ლამაზი ფერები აქვს არა? რაცხაი. ფიოლეტოვი ფერი დაკრავს. საგიღენია მაგა. ხლა ვერ გეღენია მე ვიყვანე. მე რა ფერ დამავიტავე შენ და შენ მითხარი და მირეკეო მონია. იცოდი რომ მოვდიოდი კაცო. აი რა ეგრამია. გულერი? გამნახევა. მამაო, მასე გააკეთე სხვანაირად, რო გითხარი, მას მამფერი მომენტი უნდა. არა, ასე წვერი რომ აქანო ასე არიზამს. აი დენივით დააძაგძაგებიო უნდა. მაგრამ იმ მომენტში აუცილებლად კატუშკა დაატრიალო უნდა. ნეტა რა იყო, რა მხელა თევზი იყო, რაცა კარასი იყო შეიძლება რა. იმიტომ რომ ქოთეხივით ასე ფრიქციონი არ წაუღია ასე რომ იცის ეგრევე რომ დაიძრება. короче, ძიმეთ მომყავდა ერთი ლოქოვდა მე რომ წამეიღებ ისე იმფერი. ვერცხა უცხობ ძიმეთ მოდიოდა ისე არ ხვაცუნობდა. აი, არასდროს მომდის თანამდია. დავსვი რაცხა კაის. კარასი ალბათ. აი მეიზარდა პაცა ზომები, აქეთ იქინე პატარები იყო, ხედავ ნიშნულობა აქვს ბიჭო ადგილს. აგია. ორ ფერში რომ აია კაი. ჯობია იმას, ციცითელ ჯობიას. ერთადერთი ორი ჩალიჩება ვინ ხოერი მასკა ზო ამდენი ხანია ჩალიჩებოდა ოზე ტურიზმზე რაოდენობა კი მქონდა დაჭერილი, მაგრამ პატარები რომ ყავს, დაჭერილი იმფერები იყოს. ამფერი ახლა უნდა ვიჭირი, აი ურდი ახლა ამფერები წონები არც ერთი არ იყოს. ერთი გამექცა დიდი და იგი იყოს იმონ ი გამექცა დიდი ტალღებში და იმიზა მოუჩოშთი მე ახლოს თლათი რო გამექცა და მაშინ გლიჯა იმ ტალღამ მივიწიე და ვფიქრე კაი ადგილია იქინე არ მომიწევს ტალღა მეთქინ ერთი ადგილი იყოს. ცეპები ახლა რაღაცა. ახლა ხარა ფერო ძაცგუნებს. ოპა. ბიჭო რა. რა გენი წამართვალე და Pichu რა წე იყო ჩემ. რა გლიჯა ჩემი. კიდე პატარა ფილა ფერფლაჟი უცოდ არის ხები. ეს გაგეთებული ეს ზაბეგი მერე.
დავიდეთი ყველგან გასაგებ ხოდა, ყველგან ბულერი ვეცდები, გამოსაგები ბულერი ხოდა ამაირო. შეგრუზი რა გაგიო, იმალა. შეგურაშკა გაკუ რა გაკუ. Короче, ვაჯიბრებ ახლა ერთმანეთს მარაკუის და იმას ბერკლის. Короче, ორი ერთზე უგებს ბერკლის. სუფთად ორი ერთზე უგებს. დევიჭირე იმითაც, მაგრამ ორი იმდენი იმით. აღური ახლა ხო გავატარე რამდენიმეჯერ. ოქსნი ახლა ამაზე დავაბნევ ახლა ბერკლის. ორი ახლა შედეგი შევადაროთ. Короче, თალ ბერკლის ვერ ვაბნევ, ასე გძელებს კიდო პატარებად მაგ დაჭრილი. და ეკონომიზა დავჭარი მაშინ ყველა პატარებად. ოპა, ჩარტყმა იყო. ჩალიჩებას. ახერე ჩალიჩება ნახეს. აი? სარიშვილმა რომ დაგირა გაიჭირავენ რომ თვითონ თუ იჭირავს თუ არა სხვა იჭირავს მასე რა თქიდა ნიკა მისით დაждდა ძმაო ჩაგდების მომენტში ვაფშე დაждდა მისით დურეგა სარიშვილს ვიჭირავთ ახეთ თქო უთხარი დიდი გამოვი მე დაგირეკავ თუ რამე რა ვიცი ხო არა ჩვენ ამდენ ხანს ვიქნებით არ ვიცი და დაგირეკავ თუ რამე მეთქი რა ვიცი ოპა, აურა, დამჯდარი მოძრაც, კიდევ მეორე ჯერს. კიდევ ბიჭო, გამაგიჟასი, რა. დევიჭირეი, სელენუხა თუ რა ცხა? აი, მერცხალია? არა, მერცხალი კაცო. აი უნდა იყოს. თუ რა. აი ზელენუხა ეგაა ბიჭო. აგი ლამაზ ფერებშია, იგენი არ იყოს. იმ დღეს სამი დევიჭირე ზელენუხაო და არ იყო ასეთი ლამაზ ფერი. აი უკვე იმ მწვანე ლურჯფერებშია. აი ასეთი ზელენუხა ზელენ იმიზა ქვია ბიჭო ვიფიქრე ზელენუხა იძახენ აი ნახე რა ლამაზ ფერებშიას
რა უცნაური რაღაცეებია. ვინი თევზაობა ბაქანე ვინ დადის? არ ვიცი. ვა. ბიჭო, რა ზიზალიანდება, მაგარი ბოხლოცია. მაგარი. ყველაზე დიდია დღეს რაც დავიჭირე უეჭველის. რა კაი ხარ, შედალოცვილო. მოდი ერთია მომყევი, ზევით არ დამღუპო, არ გამივარდე. გამივარდა, ვიდეო კინა ამ გადავაგდე წყალში. ეს ცლივს დავიჭირე ერთი ცალი დღევანდელი ტრაფეინი. რაფერი კბილები აქვს, არა? ხო. ეს კარგი იყო მომეწონა. ერთი 200 გრამიანი იქნება ალბათ, მაინც. მოდი ბიძიასა. აი ისე მოდის, აი ძაღლი იქნებას. არა ბიჭო, იგია. კიდო იმპერიას. კიდე იმპერია რა ლამაზი ფერებიშია. ხან შორს, ხან ახლოს, რა ვიცი. ახლოს დაშვალოთ რა. короче, შეხედი, აგერ აფერი ვის გაკეთება ვისწავლე, იმაში ტიპმა გააკეთა ადვილად და მარტივად. რომა დრაბინგები, რომა სხვადასხვა იგენის. короче, გრამობაში ვიდავით, ამას ჩააყოლებ ახლა ამას და ამას გულაბგაში ახლა ჯერ ამას მერე ნემს. ჩეულებრივად. ის იმუშავებს. მიდი კონდეს. არა, ბიჭო, ამდენი ნემს. რა სამო ბიჭო. აი მაგარი ნემსიას. ჯიგარი ხარ ზამაკ, აი ამფერი პატარები არც მაქსიმუმი. აი მოკლე კრუჩო, რა მაგარი კრუჩოკები. ამას საყიდულობ აქანე, მეცუის, აი იაპონურია ბიჭო. თან შავი ნიკელი. საღოლძმა. აქ იყიდება ჩვენთან. მაგარია ბიჭო, აი მაგარი, მაგრამ მომეწონა აი მე ვასა მაგრასი. საღოლძმო. აი მორიგი კარჩხანა. ერთი 1 საათიანი წყვეტა მქონდა ახლა, საერთოდ არ მეკარებოდა სიახლოვეს და ახლა ევიჭირი აღარ. ესეც მორიგი კარჩხანა ბერკლის სილიკონზე. აი ასეთ სილიკონზე. კლასიკური ჯიგი 1 გრამიანი ჩიბურაშკა. 2 გრამიანზე გაუჭირდა, შეაჩერა გრამნახევრიანი ბულერით ვიჭირე
მე შეჩერდა რატოღაზე ჩამოვედი 1 გრამზე. 1 გრამით ვიჭერ ახლა. ეს ბერკლის სილიკონი ძალიან მაგარი რამეა. მარაკუიც კაია, მაგრამ ეს ჯობია ბევრად. ჩემი შეხედულებით 2 ერთთან არაზნიცას. просто ძვირი ჯდება. ადვილად აფუჭებს და ბევრი იხარჯება რა თევზი, თორე короче, არ ვიცი რა, ნომერ პირველია ჩემი აზრით მე რეისი ეს სილიკონი მე რაც გამოვცადე ზღვაზეს. ის ქოთეხი რო დავიჭირე გუშინ წინ, ქობულეთში ის მარაკუის ნერეიზე დავიჭირე, მაგრამ ბერკლის ნერეისებთან იყო ჩაგდებული რა. კოლოფში ნამყოფი იყო. ბერკლის ნერეისებთან ერთად იყო მის წვენში რა და არომატი და რო ამოვიღე, იმენა ბერკლივით იყო, სუნი ქონდა იმნაირი. გამოვედით ახლა დილის კლოვის მერე სარფიდან და ბობოყვათში გამოვიარეთ აქ ციხისძირი ბობოყვათის საზღვარზე. რეზიდენცია, საპატრიარქო რეზიდენციას გვერდით. ცოტა აგერ ვისადილეთ, მამაომ სანთლის არაყი გაჩითა და ეხლა შევუდექით აგერ გიო არ სვამდა და ცოტა ადრე დაიწყო თევზაობა და 1 წალის სარღანი დასვა ყანყალაზე გერმანიას ფერზე. გიო რომელ ყანყალაზე დასვი? სლაი. Crazy fish სლაი, ხო? Crazy სლაი, ხო? და რავი ახლა ჯიგის ამბავია ხალე ცოტა ისეთი თემა ჯიგზე იქარშვებოდა არაფერს უკვე და აქ რას იზამს, მაგრამ კილკერით მოვშინჯავ რაღაც სარგანო მოკიდა პირი კიდე იქნება ალბათ იმედია და დავი ცოტა 1 საათს ვითევზავებ შევხედავთ რა იქნება და თუ ეღირება დავჩებით საღამოს კლუბზე თუ არა ისა და აი ჯიგსაც მოვშინჯავ ახლა დაბნეული მაქვს აგერთ 1 გრამიანი და ნახავ რა სიზამს და ვაჩვენეთ აბა თქვენი შიგენი თევზის სარღანი
აი გიომ დაიჭირა ერთი ცალი სარღანი აგერ და აგერ ნადავლი ყავს გიოს, აი სიკები. სიკები სადავლია და იჯო. აი სარღანი გიოს ნადავლი. Понимаю. პატარა სარღანი. აგერ სკორპენა დაიჭირა სარფში. ოკეი. აი იოქი წითელია. სარფში წითელი ყოფილა, აქეთ რომ სკორპენები დავავიჟო. აი ესეთი. იგივე ჩავაღავსო არაფერი აგეთრონა. კარასიც მაგრები დაგიჭერია შენ, აი. კაი თავი კარასი, აი რამ ხელა კარასი ყავს. რო ვიცი ხო და მე რა ვეუნები მაგასო. კარასები. მოკლედ გიომ დაიჭირა სამი სახეობის თევზი. კარჩხანა, ჩიქვი და სარღანი დააგვირგვინა. საჩავარდა შეხედე. შეხედე, ხო საჩავარდა შეხედე. რომ გინოდეს თუ ჩააგდებ ახლა იმ ქვაში იქნეს. მოკლედ ასე ვართ რა, მამაოსაც ყავს თევზი დაჭერილი, კარგად კარჩხანები დაიჭირა. ხო და რა ვიცი აგერ ჩვენიერი ნაყოფიერი შეგამევიდა, დრო გავიყვანეთ სულთა ჰაერზე. მაყოფილები ვართ რა, ასე თუ ისე ბუნებაში მაინც სასიამოვნოა ყოველთვის წამოსვლა ბევრს დაიჭერ თუ ცოტას. ხო და? დავიძრებით ახლა სახლისკენ, აზრი აღარა აქვს გაჩერებას. წავედით აბა და აი ესეთი ვარის.